Bunebit, că îmi schiudi adamiani var. Es memcon igrznoba kidets chems namushevrebshi. Da, eci trais mushaobis procesi, ksoultan sheheba, pertan sheheba, kide upro mamshvidebs metad. Khelumdeba pirvel rikshi, ai მე უნდა მსიამოვნებდეს, ხო, რასაც ვაკეთებ, ხო, ჩემთვის უნდა იყოს, აი, დავუშვათ დღეს როგორ ხასიათზე ვარ, როგორ განწყობაზე ვარ, აი, ეს განწყობა, ხო, უნდა გადადიოდეს ამ ნამუშევარზე და რა თქმა უნდა, შემდეგ ნახველი რომ შეხედავს მაყურებელი, იმაზეც უნდა გადადიოდეს, ეს არის, რა ვიცი, ალბათ ნამდვილი ხელოვნება. Ბავშვობიდან უკვე რომ დავიწყე ფანქრის ჭერა და ხატვა, ვხატავდი ქალის ფიგურებს, ესე ძალიან მიყვარდა, აი მარაოებით, რაღაცა ძალამაზი კაბებით და ამას ვაფორმებდი ფერში. Ну, შემდეგ ჩაუბარე სამხატვრო სკოლაში, შემდეგ დავამთავრე ნიკოლაძის სასწავლებელი და ну, შემდეგ ჩაუბარე სამხატვრო აკადემიაში ამ დეკორატიულ გამოყენებით ხელოვნებაზე. Nu ძირითადად მუშაობდი ადრე გობელენში, მაგრამ შემდეგ ძალიან დამაინტერესა ბატიკამ, ამ ესე იგი ეს არის ქსოვილის მოხატვა, ქსოვილის მხატვრულად დამუშავება, რომელიც სრულდება ნატურალურ აბრეშუმზე. Ძალიან მიყვარს ქსოვილი აბრეშუმთან შეხება. Nu ძალიან მიყვარს ფერი, ფერთან შეხება და ალბათ იმიტომ გადავწყვიტე, რომ ну, დამეკავშირებინა ჩემი პროფესია, ასე ვთქვათ, აი ამ ბატიკასთან, ქსოვილთან. Ამასაც ახლა თავის, ну, სირთულე ყველაფერს აქვს, რა თქმა უნდა, ახლა ჯერ კეთდება ესკიზი, ну, მერე კეთდება ამ ესკიზის გადიდება, შაბლონი, ну, მერე ფერში გაკეთება და მერე ქსოვილზე გადატანა. Ну, ეს ადვილი პროცესი ნამდვილად არ არის ეს ყველაფერი. Dar naturaluri აბრეშუმი, აუცილებლად naturaluri უნდა იყოს, რომ ესე იგი საღებავი მიიღოს ქსოვილმა. Და შემდეგ ხდება გადაჭიმა ამ ქსოვილის მასე ჩარჩოზე და კეთდება, ჯერ ფანქრით გაკეთება და შემდეგ ფერში კეთდება ამ ყველაფრის შესრულება. Შემდეგ იხსნება ეს ნამუშევარი, იხვევა ქაღალდში და ხდება ამის შეორთქლა, რომ ეს საღებავი დამაგდეს ქსოვილზე. Ანუ გარეცხვის შემდეგ ეს საღებავი მაგრდება და აღარ გადადის ფერი. Ნებიან რომ გაქვს აი ხელწერა, შენი ხელწერა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცით რატომ? Აი ჩემი ნამუშევრები რაღაც იცით მეუბნება რომ უფრო ის არის ჰაეროვანი და ნაზი. Და უფრო ცნობენ ჩემ ხელწერას. Ну, ახლა მომხმარებელი ძირითადად უფრო ქართველები, უფრო ქართველები, იმიტომ თბილისში ვაბარებ სამხატვრო სალონებში ამ ჩემ ნამუშევრებს. Ასაკი უფრო ახალგაზრდები, შუახნის ხალხი, ქალები ძირითადად ინტერესდებიან. Ჩემ ნამუშევრებს ადრე ყიდულობდა ყოფილი პრეზიდენტის მეუღლე სანდრა რულოვსი, რომელიც საზღვარგარეთ როცა მიდიოდა, საჩუქრად მიქონდა ეს ჩემი ბატიკის შარფები. Და ძალიან მოწონდა. Ხატვა როგორც ასეთი არასდროს არ არის, მე მგონი, თავის ნამუშევრის კმაყოფილი. Ანუ იცით რა არის, მინდა უფრო მეტი და მეტი. Აი ანუ ახალს რო ვიწყებ, რაღაც უფრო მინდა უფრო რაღაც უკეთესი იყოს იმ წინანდელზე, რაც გავაკეთე. ხატვარი უნდა იყოს უძიების პროცესში და სულ ახალს რაღაცის უნდა სწავლობდეს, აი ამის თმანი. Ანუ ერთზე არ უნდა იყოს გაჩერებული.
ძალიან მიყვარს ჩემი სპეციალობა, ჩემი საქმე. Ну, რა თქმა უნდა, კიდე გავაგრძელებ, მაგრამ მინდა კიდე ახლი სწავლა, რაღაც ახალი სტილი მინდა ვისწავლო და ალბათ მომავალში მე ვფიქრობ გავაკეთო პერსონალური გამოფენა. Ჩარჩო მქონდა გამოფენა, აი მქონდა არტ სალონ ვეტროვარიოში პერსონალური გამოფენა. Თავიდან რომ დავიწყო ცხოვრება, ალბათ ისევ მხატვრობას აღირჩევდი. სხვას არაფერ. იმიტომ ეს ჩემია, ჩემშია ეს ხატვა. ჩემი ოცნება არის ამერიკაში წასვლა, იქ გაკეთება პერსონალური გამოფენის, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და ალბათ მომავალში იმედი მაქვს, რომ ამას შევძლებ და გავაკეთებ.